ოქტომბერს ზენშვილი დემოკრატიული ფრონტი. ეს ის საკითხია, სადაც პარლამენტში არც იყო მოსალოდნელი, რომ რაიმე სერიოზული ასთა სხვადასხვაობა გვექნებოდა, ეგ რომელი სიტყვა რა ტონალობით და რომელ აბზაცში ჩაწერილი იყო, ეს იყო სულბჟელობის საგანი. რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს უჭერთ მომზადებულ ტექსტს, ნორმალური მიდგომა არის. ბატონმა კოტემ იკითხა, რომ აი რუსეთის აით მიექანება და თავად იჭრის პრაქტიკულად იმ ტოტს, სადაც თითქოს მას პერსპექტივები უნდა ქონო და ჩვენ ძალიან ათლად ვხედავთ რუსეთი მიექანება საბჭოთა წარსულში. და საბჭოთა წარსულში მიექანება იმ ადამიანების მიერაც, ვინც ჩამოთვალა ბატონმა კოტე გაბაშვილმა და აგრეთვე იმ ადამიანების მიერაც, ვინც დელიკატურად არ ჩამოუთვლია, ანუ მთელი რუსული ხელისუფლების არჩევანი დღეს არის რაღაცა რაფინირებულ ჩეკისტებსა და არარაფინირებულ ჩეკისტებს შორის და 2007 წელი რუსეთში არის საარჩევნო წელი და საარჩევნო წელი ყველა რაც მე მინახავს კვალიფიციური ექსპერტის რუსიც და დასავლელი ექსპერტის შეფასებით იქნება შეჯიბრება ქსენოფობიაში, შეჯიბრება იმაში თუ ვინ უფრო კარგად დაარწმუნებს რუს ხალხს მართველი ჩეკისტურ კომუნისტური ნომენკლატურიდან, რომელი ძალა და რომელი პიროვნებათა ჯგუფი შეძლებს უფრო საქართველოს დაჟას, ოსაბჭოთა სივრცეში იმპერიული ზრახვების რეალიზებას, შემდეგ სხვადასხვა კონტინენტებზე უკვე წარმატებულ სპეცოპერაციებს, ადამიანების მოწამვლას და ასე შემდეგ. ამიტომ ხვალ ამაზე ჩვენ უფრო ცოტა ვისაუბრებთ ესეთესთან დაკავშირებით, მაგრამ სულიად ნათლად ჩანს, რომ ჩვენ გვყავს არც თუ სუსტი მოწინააღმდეგე რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების სახით, მაგრამ ისტორიულად ასუსტების ტენდენციის მქონე მოწინააღმდეგე და ჩვენ გვყავს გაცილებით უფრო ძლიერი პარტნიორი ევროატლანტიკური სივრცის სახით, სახელმწიფოებისა და ორგანიზაციების სახით და ტენდენციების თვალსაჩინით მისი გავლენა კავკასიის რეგიონში, ამ ევროატლანტიკური სივრცის ძირითადი მოთამაშეების გავლენა ჩვენს რეგიონში, შავი ზღვის რეგიონში და კონკრეტულად საქართველოში მნიშვნელოვნად იზრდება. ამიტომ ჩვენ არაფერი შესაშინებელი არ აგვაქვს. რუსეთის სიძლიერის მანიშნებელი კი არ არის ის, რომ რუსეთის დუმა ასეთ უპრეცედენტო დოკუმენტს იღებს, სადაც პუტინისავე შეკვეთით ავალებს პუტინს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღარ ცნოს. ეს არის რუსეთის დაუძლურების მანიშნებელი. უძლური და სუსტი აკეთებს ასეთ ისტერიულ განცხადებებს უკვე საპარლამენტო ტრიბუნიდან და საპარლამენტო დოკუმენტის სახეს აძლევს მას. ჩვენ შვიდად და ნორმალურად ხვდებით ამ პროცესს. ნუ დანარჩენ ხვალ გავაგზავნებთ, ხვალ გამოვალთ ესენგედან თუ ზეგ, ამაში ვერ ვეთანხმები ჩვენ ერთმანეთს ოპოზიცია და უმრავლესობა. მე მგონია, რომ სერიოზული ნაბიჯი იდგმება საქართველოს პარლამენტის მხრიდან დღევანდელი დოკუმენტის მიღებითაც, ხვალინდელი განხილვითაც, ნახოთ ხვალინდელი კენჭისყრის შედეგებით. ამ ზამთარს საქართველო ესენგეში ვეღარ იქნება ეთყობა და მე ვეთანხმები იმ ავტორებს აი ამ კონკრეტულ საკითხებში, ახლა ესენგეზე აქ საუბარი არ არის, იმიტომ რომ თემა სხვა არის, მაგრამ რუსულ სივრცეში საქართველოს ყოფნა რომ თავსებადი არ არის, ჩვენ ამაში ვართ შეთანხმებული და დანარჩენს გამოავლენს დრო. მთავარი არის არ შეუშინდეს საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლება. პარლამენტში მე ის ვერ ვხედავ. არ შეშინდეს აღმასრულებელი ხელისუფლება. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ტელევიზიით ვიხილოთ საქართველოს პრეზიდენტი ამ საკითხებთან დაკავშირებით. დიდი ხანი არ გამოჩენილა.